აფხაზეთიდან დროებით დევნილ და აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ორსულ ქალებს გუდუშაურის სამედიცინო ცენტრში პირველი კონსულტაცია უფასოდ გაეწევათ. ასევე ბენეფიციარები მშობელთა სკოლაში უფასოდ ჩაერთვებიან. აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროსა და გუდუშაურის სახელობის ეროვნულ სამედიცინო ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ღონისძიების ფარგლებში მინისტრი სამედიცინო პერსონალს შეხვდა და მათ სამუშაო პროცესს გაეცნო. აგრძელებთ მუშაობას, რათა უზრუნველყოფთ სამედიცინო სერვისების ხარისხის გაუმჯობესება, რაც გულისხმობს თანამედროვე ტექნოლოგიებისა და გამოცდილი სამედიცინო პერსონალის ხელმისაწვდომობას. ეს მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ გათვალისწინებულია ორსული ქალბატონებისთვის, იძულებით გადაადგილებულ ორსული ქალბატონებისთვის პირველი კონსულტაცია უფასოდ, რომლის შემდეგაც ისინი უკვე სახელმწიფო პროგრამით ისარგებლებენ და ჩაერთვებიან ანტენატალური მეთვალყურეობის პროგრამაში.